მას შემდეგ, რაც სადგურის მოედანზე განთავსებულმა გარემოვაჭრეებმა ტერიტორია დატოვეს და სამსახურიდან სახლში წავიდნენ, ტერიტორიაზე გაჩნდნენ ქალაქის მერიის ინსპექციის სამსახურის თანამშრომლები, რომლებმაც ადგილზე განთავსებული დახლები ჯერ დაანაწევრეს, შემდეგ კი პროდუქტი ადგილიდან გაიტანეს. Როგორც თვითდასაქმებული ადამიანები ეჭვობენ, სავარაუდოდ ინსპექციის თანამშრომლებმა მათი გასაყიდი პროდუქტი ნაგავში გადაყარა. საუბარია საკვებზე, ტანსაცმელზე და სხვა გასაყიდ პროდუქტზე. 30-მდე ადამიანია დაზარალებული და ზარალის რაოდენობა ათასობით ლარში ადგენს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს მათი ერთადერთი შემოსავლის წყაროა, თვითდასაქმებული ადამიანები მერიისგან ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. უხელი ღამე სახში რო წევედით, მერე მოვიდენ და მერე წეიღეს ყველაფერი. არც არავინ არ გვაფრთხილებს, ისე მოდიან და მიაქვს ყველაფერი მალულად. გვაზარალებს ეს ყველაფერი. პროდუქტი, დახლები, სულ ყველაფერი დაგვაზარალეს. წაიღეთ ჩემი საქონელი, იმდენი საქონელი, ამათ რო რამე ლარის მოპარო, ყველა ციხეში უშვებენ და რა უფლები წაიღეთ ჩემი საქონელი, რომ გადასაყრელი ნაგავი და ის არ იყო, დამპალი და რაღაცა დაუშვათ რო ყოფილიყო, რომ გადაეყარა. ტანსაცმელები, რომელიც მე ვარსებობდი, იმით 4,000 ლარამდე მაინც იქნებოდა ზამთარ ზაფხული. მთელი ზამთარი ზაფხული, რასაც ვეზიდებოდი საქონელი, ზამთარი ამოდიოდა და ზამთარს ხო არ დავალაგებდი, ვინახავდი ყუთებში. ბაში ყოფდი 70 ლარის პენსია, ცალითვალით ინვალიდი ადამიანი ვარ, ინვალიდი სინათლე არ მაქვს, ცალთვალიდი და ცალითვალიანი დავდივარ, ისევ წვალობ და ყოველ დღე წამლებზე და იმებზე ვარ და ინფარქტი გადატანილი ადამიანი ვარ და სახელმწიფოს არაფერს არ თხოვ, არ ვაწუხებ არაფერში და ისიც გადამიყარეთ, რაც ჩემი შრომიდან ნაწვალებით ნაშოვნი მქონდა. ღამე ყოფილან ეს მაღაზიებიდან ისინი ჩამოუჭრიათ, გადასახურავი იყო, ცოტა რო წვიმარჩაცულიყო. ხოდა ერთი ქალბატონია ძალიან გაჭირვებული, ნასკებზე რაღაცებს ყიდა. და პატარა მაგიდა ქონდა და შიგ ქონდა ტაბარი, ნასკები, ტრუსიკები და რაღაცეები. ინვალიდი შვილი ყავს. მისი ცოდვით ყველა ვიწვებოდი. ამდგარან და თავის ყუთიანი მიანად შეუგდიან მანქანაზე და წავუღია. ყველაფერი გადაუფრთხილეს და წაიღეს. დაზარალდნენ, ისედაც გაჭირებულ დღეში ვართ. ბანკის ვალები აქვს, ხალხს და 1000 პრობლემები აქვს და ამით გაგვაქვს თავი და იმდენი ავადმყოფები ვყავს, რა ვიცი, ყველანაირი პრობლემა და წაიღეს და გადაყარეს ალბათ ესენი. ყველაფერი წაიღეს, თუ რამე იყო დატოვებული ზოგს ტანსაცმელი პროდუქტები, რამე რაც იყო, ყველაფერი აბსოლუტურად წაიღეს და გადაყარეს. ჩვენ რითი ვიარსებოთ? მე დღეს ყოველდღიურ საარსებოს პოულობ ჩვენ აქ, საჭმლის ფულს პოულობ და ამასაც თუ ვერ ვიპოვით, ესე იგი გამოდის, რომ ჩვენ არ უნდა ვიარსებოთ ამ ქვეყანაში. ბევრი რამე წავუეთ. თუ ყველაფერი რაცა ქონდა შენახული, ყველაფერი წავუღიეთ. თუ ყველაფერი. ქერები წაიღეს, გაკეთებული მურაბები, თხემლები, ბევრი რამე წაიღეს. მეც აქ მქონდა ყველაფერი და მოვიდა მარტო წარელი ბედროები ქონდა დატოვილი აქ. ქალაქის მერიის ინსპექციის სამსახურის თანამშრომლებმა თვითდასაქმებული ადამიანებისგან ათასობით ლარის ღირებულების პროდუქტი წაიღეს. აქედან გამომდინარე, გარემოვაჭრეები მერიაში განცხადების დასაწერად მივიდნენ, მოთხოვნით, რომ მერია მათ აუნაზღაუროს დანაკარგი და დაუბრუნოს დაკარგული პროდუქტები.